ძვლიანი ხისაგან გამოთლილ სხვადასხვა ზომის ჭურჭელს საქართველოში ძველთაგანვე იყენებდნენ ყოფაში. ასეთი ჭურჭლეული ბოლო დრომდე უხვად გვხვდებოდა მაღალმთიან რეგიონებში. მთიან რაჭაში დღესაც არიან ოსტატები, რომელთაც ემარჯვებათ მთლიანი მორისაგან ძველებური ჭურჭლის გამოთლა. ონის რაიონის სოფელ ხეების მკვიდრი მიხეილ ლობჟანიძე მხარეში განთქმული ოსტატია. იგი წინაპართა მსგავსად დღესაც ამზადებს ძველებურ ჭურჭელსა და ხის სხვა ნაკეთობებს. მორიდან გულის ამოღება მეტად შრომატევადი საქმეა. სამუშაო მით ბევრია, რაც უფრო დიდი ჭურჭელია დასამზადებელი. წყლის პატარა საზიდის გარდა მთლიანი ხისაგან ვეება კასრებს, ასევე სადღვებლებს აკეთებენ. მაღალმთიან სოფელში, სადაც მეცხოველეობა და რძის პროდუქტების დამზადება ყველა ოჯახის ძირითადი საშრომია, სადღვებელი და სხვა ჭურჭლეული ისევე საჭიროა როგორც წინათ. მთიან რაჭაში ნაწველს დაახანებენ და არაჟანს მოხდიან. ახალმოხდილ არაჟანს ყოველდღიურად ვარიაში ასხამენ, აგროვებენ. როცა ვარია გაიფსება, დაახლოებით ერთ კვირაში ერთხელ ერთიანად თხვებენ დაგროვილ არაჟანს და კარაქს ამზადებენ. საგომელი, ანუ საგომე, ასე ეძახიან რაჭაში მთლიანი ხისაგან გამოთლილ, გულამოღებულ და ორ მხრივ დახურულ წყლის პატარა ჭურჭელს, რომელსაც შუაში მცირე სატუჩე აქვს. მორი თავიდანვე ისია გადახერხილი, რომ როკი, ანუ წაჭრილი ტოტის ძირი, საგომის შუაში მოექცეს. სწორედ როკში იჭრება სატუჩე. საგომელს რკინის არტაშანები უნდა შემოეჭდოს, რათა გვერდების დახურვისას და შემდგომ მოხმარების დროს იგი არ გასკდეს. საერთოდ არტაშანი 60 წელიწადში ერთხელ უნდა გამოიცვალოს. ასეთივე არტაშანები ეჭდობა მთლიანი ხისაგან დამზადებულ გულამოღებულ ყველა ჭურჭელს მისი ზომის მიუხედავად. საგომელს აკეთებენ ფიჭვის ან ნაძვისაგან. იგი მსუბუქიცაა და მასში ჩასხმულ წყალსაც კარგი სურნელი ექნება. კერი საგომის შიგნით წრიულად ამოკვეთილ ღარში უნდა ჩაჯდეს. ახლად დამზადებულ ჭურჭელში ჯერ ბუღარეს ჩაასხამენ, შემდეგ მას ერთი დღეღამით წყალში ჩადებენ, რათა კარგად გაიჟღინთოს და წყალი არ გაატაროს. საერთოდ საგომელი მუდამ წყლით სავსე, ანუ სულ გაჟივებული უნდა იყოს. თუ კარგად მოუვლი, იგი 30 წელზე მეტხანს გაძლებს. როგორც მოხუცები ამბობენ, წინათ კაცი მთაში, სამწყესურში ან სათიბში საგომის გარეშე არ წავიდოდა. დღესაც ბევრი თანამედროვე ჭურჭელს ძველებურ საგომელს ამჯობინებს, რადგან მასში წყალი გრილადაც ინახება და გემრიელიც არის. ღვინის ან არყის წასაღებად საგომელს არ ხმარობდნენ, რადგან ცუდი სუნი არ მისცემოდა. საამისოდ კუპრიელ ტიკს იყენებდნენ. მიხეილ ლობჟანიძეს შინ ძველი ხის დასამუშავებელი სახარატო ჩარხი უდგას, რომელიც ფეხის ამძრავით მუშაობს. მოხუცმა გადმოცემით იცის, რომ ამ ჩარხზე თავისი პაპის მამაც კი ახარატებდა. და საერთოდ ასეთი ჩარხები მე-19 საუკუნეში მთიანი რაჭის სოფლებში იშვიათობას არ წარმოადგენდა. დღეს კი მუშამდგომარეობაში ეს ერთადერთი ეგზემპლარია შემონახული. ქართველთა უძველესი ყოფისთვის ფეხის ამძრავიანი ჩარხი უცხო არ იყო. მაგალითად, ზემო აჭარაში დღემდეა ყოფაში დაცული ძაფის საძახავი უძველესი ჭახრაკი, სადაც ხელტარი ბორბალზე ღვედითაა გადაბმული, ხოლო ბორბალს ფეხის ამძრავით ატრიალებენ. იგივე პრინციპია გამოყენებული ამ უძველესი სახარატო ჩარხისთვისაც. ამ ჩარხზე ოსტატს შეუძლია მარტივად გაჩახოს ფრუნვის ზედაპირი და ამზადოს ხარატული აკვარელი ან სხვა ავეჯისთვის საჭირო ესა თუ ის ხარატული დეტალი. ამჯერად მან ვარიის დარი გააკეთა.
ასე არის ეს. კარგად გაიგვიფება, ბევრი მოვა, კარაკი. სადღვებელი ხის ან თიხის არსებობს. ხის სადღვებელი ორგვარია: ვარია და ჩხუტბრუნელი. საქართველოში მეტწილად გვხვდება ვარია. მთლიანი ხისაგან დამზადებული გულამოღებული და ორ მხრივ დახურული სადღვებელი, რომელსაც ჩამოკიდებენ და მასში მაწვმის ან ნაღების ნჯღრევით კარახს ამზადებენ. ჩხუტბრუნელი დასადგმელი სადღვებელია. ისიც მთლიანი გულამოღებული მორია, მხოლოდ ქვემოდან დახურული. მასში ნაღები ფირფიტიანი ჯოხით, ბრუნელით იტყვიბება. ჩხუტბრუნელი ჩვენში იშვიათია და მხოლოდ თუშეთში, პირიქით ხევსურეთში, ფშავსა და მთიან რაჭაში გვხვდება. ტერმინები ჩხუტი, რაც ვიწრო კასრს აღნიშნავს, და ბრუნელი აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში იციან. რაჭაში კი დასადგმელ სადღვებელსაც ვარიას ეძახიან. ვარია დღებისას მხოლოდ სანახევროდ უნდა იყოს გავსებული, ამიტომაც ზედმეტ არაჟანს ამოაკლებენ. არაჟანი აუდუღარი რძის ნაღებს ჰქვია. მას რაჭაში რძითავს ეძახია. მთიან რაჭაში სწორედ არაჟანს დღებენ კარაკის მისაღებად. კარაკის მიღება აუდუღებული რძის ზედაპირიდან მოხდილი ნაღების ან მაწვნის შეტყვებითაც შეიძლება. ძითავს მთელი დღით ან მთელი ღამით დამდგარი რძე მოიყენებს. იგი განსაკუთრებით ცხიმიანი და ხარისხიანია, როცა ძროხა მაღალი მთის ბალახითაა ნაკვები. კავკასიონის ხევებში გაშლილი სათიბსაძოვრით მდიდარ სოფელ ღებს არაჟანი არ დაეწუნება. არ მოვიდა კიდე? არ მოვიდა. შენი ძალა მჭირდება დაიხმარ. ასეთი სქელი არაჟანი ჩამოსაკიდებელი ვარით არც შეიძლება, თუ მას წლით არ შეათხელ. ამიტომაც ხებელებს დასადგმელი სადღვებელი უნჯობთ. მასში ხომ ბევრი სქელი არაჟნის შეტყვებაა შესაძლებელი და კარაკიც უფრო მალე მოდის. თუმცა ჩხუტბრუნელით შეტყვება უფრო ძნელია, ვიდრე ჩამოკიდებული ვარიით. ასე რომ მამაკაცები შეტყვებისას ხშირად ეხმარებიან მანდილოსნებს. არაჟნის შეტყვების შემდეგ ვარიაში გამოცალკევდება კარაკი და დო. ახლა კარაკი კარგად 5-6 ან გამდინარე წყალში უნდა გაირეცხოს, რათა მას დო არ შერჩეს, თორემ ამჟადებს. კარაკს ძველებურ კვატუში ინახავენ. კვატუში რაჭაში მთლიანი ხისაგან გამოთლილ ხელიან ჭურჭელს ქვია. ბოლოს კარაკს ზემოდან უნდა დააფარონ ანჩხლის ფოთოლი. ანჩხლს რაჭაში მთის ერთგვარ მაღალ ბალახს ეძახიან. ანჩხლს აფარებენ კარაკსა და ხაჭოზე, მასში ახლებენ ყველსაც. როგორც ღებში იტყვიან, ანჩხლის ფოთოლი კარგად ინახავს და სურნელებას ძენს რძის ნაწარის.